ქართული ოცნების გორის მაჟორიტარობის კანდიდატი სოსო ვახტანგაშვილი სოფელ ქვახვრელის მოსახლეობას შეხვდა და ადგილობრივების პრობლემებით დაინტერესდა. ერთ-ერთი უმწვავესი პრობლემა უმუშევრობა და სასმელი წყლის დეფიციტია. ვახტანგაშვილი ქვახვრელში ყოფნის დროს ჯანეზაშვილების სოციალურად დაუცველ ოჯახსაც ესტუმრა. სახლი, სადაც 5 ადამიანი ცხოვრობს, დანგრევის პირასაა. მარტო თუ ყველაფერი გვიჭირდა ზო რა რა არის სად კარგი 1 მილიარდი სოფელში წყალი ჭებით გამოვდივართ არა გვაქვს გაზი გვინდა გაზი არ არის აბა რა რა გავაკეთოთ სხვა აბა პენსიებს მოუმატა ფასებსაც მოუმატა ვერაფერს ვერ აყიდლობ სააკაშვილის განცხადებით სიღარიბი არის დაძლეული მაგრამ ზაქრო ჯანეზაშვილის ოჯახი და არა მხოლოდ მისი ოჯახი საპირისპიროს გვიჩვენებს ყველა ჩვენთაგანს არც სოციალური დახმარება აქვს ამ ადამიანს ან აგენტი რომელიც აქ იყო მოსული რა დაინახა აქ ისეთი რომ დაუშვათ ქულები არ დაწერა საკმარისი იმისათვის რომ ამ ოჯახს ქონოდა ნორმალური არსებობის საშუალება დაინგრა ვიწმები როგორც გაიცა ჩვენს ოჯახში ჩვენსა ვერა იმის საშუალება არ ამაქრო გავაკეთო რაღაცა რომ ცოტა დავამსგავსო სახს არაფერი საშუალება მე არ ამაქრო